დაბრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში და ახლა ვისაუბრებთ კალათბურთზე 3-3-ზე საქართველოს ჩემპიონატზე და პირველ ადგილზე გასულ გუნდზე, ეს არის სოხუმი. დღეს ჩვენი სტუმრები არიან 3-3-ზე კალათბურთის განყოფილების უფროსი გიგა გურგენიძე და კოტე ტუღუში სოხუმის კალათბურთელი. მოგესალმებით. სალამ. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. თქვენ დაგისვამთ პირველ შეკითხვას. ზოგადად ძალიან საინტერესოა მაყურებლისთვის 3-3-ზე კალათბურთი რა ადგილს იჭერს დღეს ზოგადად ქართულ სპორტში და რა პერსპექტივები აქვს მას? მოგახსენებთ 3-3-ზე კალათბურთი ზოგადად უკვე დიდი ისტორია შეგვიძლია ვთქვათ რომ დიდი ისტორია აქვს. საქართველოსში სანამ ეს უკვე FIBA ოფიციალურ ფთის ქვეშ მოიქცევდა 3-3-ზე კალათბურთს უკვე მეორე წელიწადია ვატარებთ საქართველოს ჩემპიონატს, რომელიც მოიცავს მთლიანად საქართველოს ყველა რეგიონს და დიდი წარმატებით ყოველწლიურად აქტიობა მატულობს და ყოველწლიურად ვიღებთ დიდ რაოდენობა მონაწილეებს მთელი საქართველოს მასშტაბით. საინტერესოა კალათბურთელები, რომლებიც 3-3-ზე კალათბურთით ინტერესდებიან და ასევე კალათბურთი, რომელსაც უფრო უკეთ იცნობს გულშემატკივარი. აი განსხვავება რა არის მიზიდულობის ძალა, ვთქვათ კალათბურთი 3-3-ზე, რა არის მიზიდულობის ძალა? Ну, პირველ რიგში, რისთვისაც ეს ოფიციალურად მოაქცია, ну, თავისი ისტორია აქვს 3-3-ზე კალათბურთს არ შექმნილა ეს ერთ დღეში, თავისი ისტორია ქონდა, FIBA-ს შემდეგ მოაქცია ეს ოფიციალურად თავის ფრთის ქვეშ. ანუ თავი იდეა, ასე ვთქვათ, FIBA-ს ის იყო, რომ მოთამაშეებს, რომლებიც თამაშობენ უბრალოდ მოყვარულები არიან ქუჩაში, მიეცათ შანსი ამ ტურნირების მიშვეობით ქუჩიდან მოხვდნენ ტურნირზე. არაფრის არანაირი ეს მოგესალმებით, ეს ტურნირები არის ორდღიანი, ერთდღიანი არ მოიცავს რაღაც პერიოდს. მონაწილეობა არის უფასო, ონლაინ რეგისტრირდები ჩვეულებრივ, ნებისმიერ სულს შეუძლია მონაწილეობა მიიღო და შეუძლია ამ ტურნირიდან ნაბიჯ-ნაბიჯ გაიკვლიოს თავი სოფლიო დონეზე და რას ნიშნავს ეს სოფლიო დონე? ნიშნავს ამ ჯაჭვში მოქცევას ამ ტურნირების, რომლის 3-3-ზე ბოლო ეტაპი არის სოფლიო ჩემპიონატი, ასე ვთქვათ, ვოლ ტური გუნდებს შორის და ის მოთამაშე ქუჩიდან შეუძლია გამარჯვების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოს ჩართული ვართ ამ ჯაჭვში, გაიაროს ეს ჯაჭვი და მოხდეს იმ სოფლიო ასე ვთქვათ დონეს მოთამაშეებთან. რაც თქვა 3-3-ზე კალათბურთის 3-3-ზე კალათბურთი, რა თქმა უნდა, არა 5-3-ზე კალათბურთი. მე მაინტერესებს დონე იმ ტურნირის, რომელშიც თქვენ გაიმარჯვებთ სოხუმის გუნდს. კი ბატონო, აი როგორც აღნიშნა გიორგი, საქართველოსში უკვე მეორე ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი, საკმაოდ საინტერესოდ მინდა გითხრათ, შარშან მე მივიღებ ხოლმე თბილისის ტურნირში, ანუ საქართველოს უკვე აღარ მივიღია, ფიზიკურად არ ვიყავი საქართველოში, როგორც მოგეხსენებათ, ეროვნულ ნაკრებში ვარ მწვრთნელის ასისტენტი და სწორედ ამ მიზეზით ვეღარ მოახერხე საქართველოს დასკვნით ტურნირში მონაწილეობის მიღება შარშან, მაგრამ წელს კალენდრის და მიხედვით მოახერხე ამის გაკეთება, ვითამაშე თბილისის ტურნირი, რომელიც ძალიან სანახაობრივი იყო, იცით რომ 140 მეტრის სიმაღლეზე გამართა სეულის უნივერსიტეტის სახურავზე, ძალიან კარგად იყო ეს ყველაფერი ორგანიზებული და გაკეთებული, მომხიბვლელი იყო და მე პირადად კალათბურთის სიყვარულმა მიმიყვანა, რა თქმა უნდა, იქ 4 წელი რა პროფესიონალურ დონეზე კალათბურთის თამაშს დავანებე თავი და გავხდი მწვრთნელი და სწორედ აი იმ დღიდან შეძლებს დაგვარათ, ასე ვთქვათ, მოყვარულის დონეზე უკვე ყველა ტურნირში, რაც შეიძლება ხოლმე ვარ მაქსიმალურად ჩართული. წელს ესეც მოხდა, გავიარეთ თბილისის ტურნირი, რომელიც კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო იყო, ვერ მოახერხეთ ფოთაშორის თბილისის ტურნირში გამარჯვება, მაგრამ უკვე საქართველოს ტურნირისთვის შეიძლება იყოს უკეთესად მოემზადეთ ფსიქოლოგიურად, საკმაოდ რეგიონებიდან საკმაოდ ძლიერი გუნდები დაგხვდნენ და ჩვენ და საბედნიეროდ გამარჯვებას მივახციეთ. გიგა, საინტერესოა, ვთქვათ, თავისი ხაზი აქვს კალათბურთი 3-3-ზე. ბოლომდე 3-3-ზე ითამაშებს კალათბურთელი, თუ მას უჩდება мотиваცია რომ ითამაშოს ის კალათბურთი, რომელსაც როგორც უკვე აღნიშნეთ, უფრო მეტად იცნობს 5-5-ზე? Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, 3-3-ზე კალათბურთი შეიქმნა ზოგადად კალათბურთის პოპულარიზაციისთვის და აქვე მოგახსენეთ უკვე რომ თავის ისტორია აქვს და ეს არის ხელოვნურად არ იქნა წარმოქმნილი, ეს მოდის ამერიკიდან ქუჩაში, ქუჩიდან სტრიტბოლი ესე იწოდებოდა, ეხლა უკვე FIBA უკვე დაარქვა ოფიციალურ სახელის 3-3, მაგრამ ამასთან ერთად FIBA-ს აქვს უკვე მიზანი და უკვე ძალიან ახლოს არიან მიზანთან. სტატუსი ამ წუთას არის მოყვარულების? არა, არა, არა. სტატუსი ამ წუთას არის ოფიციალურ სახეობა 3-3-ზე კალათბურთი, რომელიც უკვე FIBA მიდის იმისკენ, რომ გახდეს ოლიმპიური სახეობა. ეს ვერ მოხერხდა ახლა 2016 წელს რიოში, მაგრამ უკვე დიდი
მედოვნებს FIBA, რომ უკვე 2020 წელს ეს იქნება ოლიმპიური სახეობა. და რაზე არის დამოკიდებული, რომ 2020 წელს? ძირითადად, რა თქმა უნდა, ეს ჯერ ახალი წამოწყება აქ FIBA-ს ჯერჯერობით ეხლა კრიფავს, ანუ მასიურობა ნელ-ნელა იზრდება ყოველწლიურად. ნუ ვერ მოესწრო, ხო, არის სპორტის სახეობები, რომლებიც 10 წლეულები ელოდებიან, მე როგორც ვიცი, რომ გახდნენ ოლიმპიური სახეობა და ვერ ხდებიან. და ეს რამოდენიმე წელიწადია, 5-6 წელიწადია დაიწყო FIBA-მ ეს ოფიციალურად ამ 3-3 კალაბურთის ტურნირების ასე ვთქვათ ორგანიზება და თავის ფრთისქვეშ მოქცევა და ეს არ არის ესე მარტივი მოგეხსენებათ რომ გახდა ეს ოლიმპიური სახეობა თვითონ და დიდი ძალებით ცდილობენ და დიდი ალბათობით უკვე 2020 წელს გახდება ოლიმპიური სახეობა ამას ყველა სპეციალისტი და თვითონ ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლებიც ამას უკვე ამბობენ ღიად. კოტე, რამდენად დიდი დაინტერესება გამოიწვია? ახლა მეორე წელია, მაგრამ ეს რაღაც დასკვნების გამოტანის საშუალებას ალბათ იძლევა. კი, რა თქმა უნდა, ვიცით რა არის დაინტერესება როგორც პროფესიონალ კალათბურთელებს შორის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროფესიონალი კალათბურთელი თამაშობდა ამ ტურნირის წელს. ის მოთამაშები, რომელიც საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში, ანუ პროფესიონალ დონეზე იღებენ ჩვეულებრივ 5-5 კალათბურთზე მაგ საუბარი, იქიდან დაინტერესდნენ და თამაშობდნენ აი ამ ძალიან საინტერესო ტურნირს. ასევე ძალიან ბევრი ისეთი მოთამაშეც ვიხილეთ, მითუმეტეს რეგიონებიდან, რომლებმაც წლების წინ დაანებეს ესეთ პროფესიონალ დონეზე თამაშს, ასევე ბევრი ახალგაზრდა, რომელიც შეიძლება ითქვა სხვადასხვა მიზეზების გამო შეიძლება ვერ ახერხებდა რომ პროფესიონალურად გაყოლო და კალათბურთი და რაღაც წარმატებისთვის მიიღწია და სწორედ აქ ეძებს თავის თავს და აი აქ 3-3-ზე კალათბურთის დახმარებით, აი ამ ახალი წამოწყების დახმარებით ცდილობს რომ ასე ვთქვათ წარმატებას მიაღწიოს და თავის საყვარელი სპორტით დაკავდეს, რასაც კალათბურთი ქვია. აი ჩვენ ახლა ვთქვით რომ ეს არ არის სამოყვარულო, არამედ ეს არის სპორტის სახეობა, ძალიან საინტერესოა ფინანსური ან რა სხვა სახის ასე ვთქვათ мотивация შეიძლება კონდეს ადამიანს რომ სპორტის ამ სახეობაში ჩაერთოს და ითამაშოს კალათბურთი 3-3-ზე. გასაგებია ხა ცოტა შორს დაგვიყვანს ამაზე საუბარი. პროფესიონალ დონეზე დღეს საქართველოსი კალათბურთში ძალიან ბევრი პრობლემა არის და ძალიან ხშირად სხვათა შორის ხდება ხოლმე იგივე ახალგაზრდები, რომელიც საკმაოდ პერსპექტიულები თავს ანებებენ კალათბურთში და ბოლომდე ვერ მიყვებიან და იქნება სხვა სფეროში გადასვლა. სწავლაზე არ არის საუბარი, სწავლა რა თქმა უნდა საჭიროა, მაგრამ ირჩევა სხვადასხვა სპორტის სახეობებს ალბათ, რომელიც უფრო მიაჩნიათ, რომ ფინანსურად მათთვის უფრო მომგებიანი და ძალიან ხშირად მშობელი იღებს ბავშვის მაგალითად ამ გადაწყვეტილებას, რომ მიაჩნია მშობელს, რომ მისი შვილი ბევრად უფრო წარმატებული და ფინანსურად უზრუნველყოფილი იქნება სხვა სპორტის სახეობის დახმარებით. რა თქმა უნდა, ეს ახალი წამოწყება, როგორც ვისაუბრეთ, აქ რაღაც ჯერჯერობით და დღესდღეობით ამაზე რაღაც ძალიან დიდ ფინანსურ გათვლებზე საუბარი ზედმეტია, მაგრამ იმ World Tour-ზე, რომელზეც აგერი საუბრობ გიორგი, ამას თავისი ფინანსური დაინტერესება რა თქმა უნდა აქვს. იგივე ახლა რუმინეთში გასამართი ტურნირი, მე როგორც ვთვლით, ფულადი ჯილდოა იქ გამარჯვების შემთხვევაში. საკმაოდ სოლიდური და ეს რა თქმა უნდა დამატებითი სტიმულიან ნებისმიერ სპორტსმენს. თქვენს მინდა ფინანსურ საკითხზე კითხოთ, ამ კუთხით რა პერსპექტივა არსებობს? ვთქვათ, ინტერესდებიან თუ არა თუნდაც კერძო სექტორიდან, რომ ამ მიმართულებით რაღაც თანხები გადმოისროლონ და განვითარდეს? რა თქმა უნდა, პირველ რიგში მიუზიდველი ეს სახეობა არის სპონსორებისთვის, რათა მოვიზიდოთ, რადგან ეს თვითონ ტურნირები ყველა ტარდება ღია ადგილებში, საზოგადო თავშეყრის ადგილებში და სპონსორისთვის მიუზიდველი არის ესეთი ტურნირების დაფინანსება და ჩვენ გვყავდა პირველ წელს რაღაც პრობლემების გამო ჩვენი გენერალური სპონსორი გამოგვაკლდა შარშან დილას შედარებით, მაგრამ ვიმედოვნებთ, რა წი მომავალი ტურნირებისთვის კიდევ უფრო მეტ სპონსორს მოვიზიდავთ. კი ბატონო, ვიდრე ჩვენ დავასრულებთ ჩვენ საუბარს, მინდა თქვენ შეეხეთ ამას გარკვეულწილად თქვენი საუბრის დასაწყისში, მაგრამ აი ადამიანი ვინც დაინტერესდა იმით რომ ითამაშოს კალათბურთი 3-3-ზე, რა არის საჭირო, რა მოთხოვნები არსებობს იმისთვის რომ მოხვდეს და ითამაშოს? ერთადერთი მოთხოვნა არის სპეციალური საიტი 3x3planet.com, რომელიც შექმნა FIBA-მ სპეციალურად როგორც მოყვარული ასევე პროფესიონალ კალათბურთელების, მაგალითად კოტე გამოჩენილი მოთამაშე, უკვე ვეტერანი დარეგისტრირდა როგორც ის მოყვარული მოთამაშე და ორივე შემდეგ იმ საიტზე ნახეს ის ტურნირი ჩვენს მიერ ორგანიზებული კალათბურთის ეროვნული ფედერაციის მიერ, ონლაინ დარეგისტრირდნენ, ნახეს თარიღი, მისამართი, მობრძანდნენ და ითამაშეს და შესაბამისად იმ მოყვარულს ჰქონდა პატივი რომ ეთამაშა ესეთ გამოჩენილ მოთამაშეებთან როგორც კოტე იყო და კიდე სხვა და ანუ ძალიან მარტივია და ზედმეტი არანაირი მოთხოვნა არ ჭირდება იმის გარდა რომ დარეგისტრირდეს საიტზე, გაიგოს ინფორმაცია, თუ იმ საიტთან დაკავშირებით რამე კითხვები იქნება მოგმართოს ჩვენ კალათბურთის ეროვნულ
ფედერაციას და დამატებით პასუხებზე გავცემთ კითხვას. და ეს მოტივაციაზე რაც თქვით, აი კონკრეტულად ვინც თქვა დარეგისტრირდება და ამ შემდეგ, ეს დიდი მოტივაცია ამ შემთხვევაში არის საერთაშორისო დონეზე გასვლა, ხო? რა თქმა უნდა, ნუ პირველ რიგში ეს არა მარტო საერთაშორისო, თვითონ საქართველოსი ადგილობრივი ტურნირებზე გამარჯვება, რაც იყო ფულა, ასევე არის ფულადი პრიზები და ამში კონკრეტულად ამ შემთხვევაში საქართველოს ჩემპიონატს ჩვენ უშვებთ უკვე რუმინეთში. ანუ მოთამაშეს იმ მოყვარულს, რომელიც მოემზადებოდა თუ უყვარდა კალათბურთი და ისე მოემზადება, რომ კონკურენცია გაუწიოს, აქ მაგის საშუალება, იმიტომ რომ ვაძლევთ ჩვენ ამის საშუალებას და რეგისტრირდეს და მიიღოს მონაწილეობა და დაამტკიცებს და გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ნამდვილად სხვა სპეციფიკა აქვს და ნამდვილად არ გაუადვილდება კონტექსტს აღნიშნავს. 3-3-ზე თამაში, ახლა დიდი ხნის ნათამაშები აქვს კალათბურთი, არ გაუადვილდა იმ მოყვარულებთანაც, თუნდაც თამაში ცოტა სხვა სპეციფიკა აქვს. აქ შანსი გახდეს როგორც საქართველოს ჩემპიონი, აქაც აიღოს ის მინიმალური ის ფულადი პრიზი თუ ჯილდო თუ რაც არის და შემდეგ რა თქმა უნდა ავტომატურად გაემგზავროს საერთაშორისო ასპარეზზე, რომელიც იხსნება მისთვის, როდესაც გახდება აქ ჩემპიონი. გასაგებია და ბოლოს ჩვენი საუბარი ამ თემაზე დასრულდა, მაგრამ არ შემიძლია არ გითხოთ იმ მოსამზადებელ ეტაპზე, რომელსაც გადის საქართველოს ეროვნული ნაკრები, სადაც თქვენ თამაშობთ და რომელიც ემზადება ევრობასკეტისთვის. გითხარით ორი ოდესი თქვით. კი ბატონო, ეროვნული ნაკრები ახლა ასრულებს შეიძლება ითქვას თბილისის მოსამზადებელ ეტაპს, ეს პირველი ეტაპი თლიანად ფიზმომზადებას დაეთმო და უკვე 23 რიცხვში გუნდი მიემგზავრება სლოვენიაში, სადაც შეუერთება გუნდს უკვე მთავარი მწვრთნელი იგორ კოკოშკოვი, რა თქმა უნდა, იქიდან უკვე მთლიანად გუნდი საკალათბურთო ასე ტაქტიკურ მონახაზზე და ძირითად მოსამზადებელი ეტაპი იწყება უკვე ევრობასკეტისთვის. ჩვენ ორი სპარინგ მატჩი გველის სლოვენიაში გასამართი ბოსნიის ეროვნულ ნაკრებთან და ხოლო ამის შემდეგ უკვე თბილისში მოემგზავრებით, სადაც ძალიან საინტერესო ტურნირი იმართება თბილისში. მე გულშემატკივარს მინდა ვინც არ იცის მოუთხრა, რომ აგვისტოში 14-15 აგვისტოს საკმაოდ კარგი გუნდები, იტალიის ეროვნული ნაკრები, ლატვიის და ესტონეთის ნაკრები ესტორება თბილისს და საკმაოდ სანახაობრივი 4 ტურნირი გამოგვივა. კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე გემშვიდობები თვალამდე, დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია.